საქართველო ამ საზღვრებში შექმნა რუსეთმა საქართველო რუსეთისკენ ილტოდა, იმიტომ რომ ესმოდა რომ რუსეთი მისი ერთადერთი ბუნებრივი მოკავშირე იყო მუსულმანთა საკმაოდ მტრულ გარემოში. ახლაც იგივე მეორდება ჩრდილოეთ და სამხრეთ ოსეთი, ასევე აფხაზეთი, დანარჩენ საქართველოსთან შეიძლება მხოლოდ რუსეთის შემადგენლობაში გაერთიანდეთ. ეს გახლავთ ამონარიდი პოსტიდან, რომელიც დიმიტრი მედვედევის სოციალური ქსელით გავრცელდა, ოდნავ მოგვიანებით კი წაიშალა. როგორია პრორუსული გზავნილები საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეებისათვის და რა მიზანს ემსახურება ისინი? ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ირაკლი ხვადაგიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი მოგვიყვება სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზნით გაშვებულ გზავნილებზე, რომელიც რუსულ ნარატივს ატარებდა. მოგესალმები ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ესე იგი, დღეს დაგვხდა ეს პოსტი, რომელიც რა თქმა უნდა გახდა ფართო მასებში განხილვის საგანი, მოგვიანებით წაიშალა პოსტი, თუმცა თემა იმასთან დაკავშირებით, რომ მუდმივად ვრცელდება, განსაკუთრებით საქართველოში პრორუსული ნარატივი, მუდმივია, მოქმედია და აი ამის პარალელურად ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ვისმენთ ანტიდასავლურ გზავნილებს. მოდი ჯერ შევაფასოთ თვითონ აი ეს წერილი, რომელიც გამოქვეყნდა მედვედევის სოციალური ქსელით, რას ემსახურება, ვინ არის მისი ძირითადი აუდიტორია, ვისთვის გაეშვა ეს მესიჯი, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ და მადლობა მოწვევისთვის. ანუ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ესე ცხადად და ყოველგვარი რაღაცა ტექსტის მიღმა დაფარული აქცენტებით ან მინიშნებებით საუბრობს რუსეთის პოლიტიკური ელიტა და ცენტრი, ანუ წლების განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში რამდენჯერმე კონკრეტულად საქართველოს მიმართ მსგავსი ღია ტექსტები ჰქონდათ, უშუალოდ ვლადიმერ პუტინს. ამ წერილში არაფერი ახალი იმისგან განსხვავებული, რაც პუტინმა თქვა რამდენიმე წლის წინ, რომ არ არსებობდა საქართველო თბილისის და ქუთაისის გუბერნიებად მოიხსენია, როგორც საქართველო წარმოაჩინა როგორც აგრესორი და ოკუპანტი აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის. მაგრამ ეს კარგი ხანია ტრიალებს და ეს არის გზავნილი რუსეთის მხრიდან საერთაშორისო დონეზე, როგორ ხედავს ის გარესამყაროს. ანუ ერთი და რომ საქართველო, უკრაინა, არ ვიცი, ამიერკავკასიის სხვა ქვეყნები, ცენტრალური ევროპის მოსაზღვრე ქვეყნები, ბალტიისპირეთი, შუა აზია, ეს არ არის მისთვის გარესამყარო, ეს არის მის წარმოსახვაში არსებული რუსული სახელმწიფოს ტერიტორია და ხაზგასმით ტერიტორია, გამომდინარე იქიდან, რომ ტერიტორიად აღვიქვამს და მის ხედვაში წარსულისას ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ ტერიტორიული ერთეულები იყვნენ და არა დამოუკიდებელი სახელმწიფოები, ძველი ფეოდალური სამეფოები თუ შემდგომ დამოუკიდებელი თანამედროვე დემოკრატიული საქართველო, რომლის დაპყრობა, ოკუპაცია მოახდინა საბჭოთა რუსეთმა. ანუ ეს ცხადი გზავნილი და მესიჯი არის ყველასთვის ირგვლივ, რომ რას აპირებს. ანუ სანამ უკრაინას დაესხმებოდა თავს ესე ღიად და ცხადად და სრულმასშტაბიანი ომით რუსეთი ირგვლივ ვინც უშუალოდ არ იყო ამ რუსული აგრესიის სამიზნე იმ ქვეყნების წარმომადგენლებს ჰქონდათ ცოტა კომფორტის ზონა და საშუალება რაღაცნაირად თვალი აერიდებინათ ამ რიტორიკისათვის. დღეს უკვე ცხადია, რომ აღარც რუსეთს არ აქვს დასამალი არაფერი და პირიქით ახლა ამაზე ამუშავებს, ამ აგრესიულ რიტორიკაზე დგას უკვე შიგნითაც და გარეთაც ეს რეჟიმი და ირგვლივ ყველას ესმის, რომ ცხადი არის ეს მისი ამბიციები, რომელიც რა თქმა უნდა ზურგს უკან აღმოაჩნდა შესაბამისი ძალა საბედნიეროდ, მაგრამ ეს ამბიციები ისევ არ მოხსნილად ის წესრიგიდან. ეს არის ახლა ესეთი ღია ცხადი გზავნილები. ახლა რა თქმა უნდა სპეკულაციები იმის გარშემო, რომ როგორ დაპოსტა მედვედევმა, რატო წაიშალა, რატო უარყოფენ, ხო ეს ალბათ მათი გარკვეული შიდა კომუნიკაციის სისუსტეზე მეტყველებს. ამ პირიქით ესე გავრცელებული მოქმედება არის, რომ უფრო მეტი ყურადღება ყოფილიყო მობილიზებული ამ განცხადების გარშემო, გამომდინარე იქიდან, რომ ესე რომ პირდაპირ დაედოთ და გამოექვეყნებინათ, შეიძლება ისე დიდი ყურადღება არ მიექციათ, გამომდინარე იქიდან, რომ ვერავის ვეღარ გააკვირვებს სამიზნე ქვეყნების აუდიტორიების გარდა, ხო? ეს გზავნილები და რაღაცა ესეთი სკანდალის ფორმა მისცეს და უფრო მეტი ყურადღება არის ახლა მის გარშემო მობილიზებული. ეს არის ერთი ესეთი ამ
ახალი განზომილების ცხადი რიტორიკა და გზავნილები ვთქვათ აგრესიული კამპანიის ნაწილის და მეორე ასე ვთქვათ მიმართულება ამისი არის რაც წლების განმავლობაში რასაც რუსეთი აკეთებდა აი ამ მის სამიზნე ქვეყნების შიდა აუდიტორიებზე მუშაობისთვის, ანუ მეორე რიტორიკა, რომელიც ცხადად ესე ღიად პრორუსული არ არის და აქვს ორი შემადგენელი, ერთი გამოკვეთილი ანტიდასავლური, აგრესიული, ასე ვთქვათ, რიტორიკა, რომ საფრთხე არის დასავლეთი და არა რუსეთი, რომ დასავლეთი ემუქრება ჩვენს ვიყოფათობას, იდენტობას, ღირებულებებს, ისტორიას, კულტურას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პარალელურად ამისა, რომ აი რაღაცნაირი ესეთი ურაპატრიოტული ულტრანაციონალისტური რაღაცა ესეთი ნებების გაღვივება საზოგადოებაში, რომ ჩვენ ვართ სამყაროს ცენტრი, ჩვენ ვართ ყველაზე ძველი ცივილიზაცია და ყველაზე მნიშვნელოვანი, ოდითგანვე არსებობდით, ყველა ჩვენი იმპერი იყო ირგვლივ, ანუ აი ამ ნებების ინსტრუმენტალიზაციას ახდენს, რომელიც რა თქმა უნდა არსობრივად მერე არის მიბმული რუსულ აი ამ საინფორმაციო ომის საერთო დღის წესრიგზე. ანუ წინა წლებში უფრო ამაზე იყო დატვირთვა, ეხლა უკვე ეს ორი პარალელური ხაზი ერთდროულად მუშაობს და რაღაცა მომენტებში გადაიკვეთებიან კიდევაც. ირაკლი, როდესაც ჩვენ საუბრობთ რუსულ პროპაგანდაზე, ერთია ის, რაც შემოდის ქართველებისათვის და საქართველოს მოქალაქეებისათვის, ხოლო მეორეა, რაც არის რუსული აუდიტორიისათვის. მაგალითად, ჩვენ ბოლო პერიოდში არაერთი გამოკითხვა გვინახავს, თუნდაც იგივე უკრაინის ომთან დაკავშირებით და დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ომის 150 დღეზე მეტი არის გასული ომის დაწყებიდან, მიუხედავად ყველაფრისა, რუსეთის მოქალაქეებს ჯერ კიდევ ჯერათ იმის, რომ უკრაინაში მიმდინარეობს სპეცოპერაცია, მაგალითად, ერთ-ერთი ესეთი მძლავრი გზავნილი იყო თავისივე მოქალაქეებისათვის ვფიქრობ, რომ არ მგონი აი ხელა ამბიცია ჰქონოდათ, რომ სოფლიოს მოატყუებდნენ ამ გზავნილით. კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც ახლა უკვე ჩვენ განსაკუთრებულად გვეხება და რომელზეც ასევე წლები აქვს რუსეთს ნამუშევარი, არის ის, რასაც საქართველოში ჩატარებულ გამოკითხვების დროს ვისმენთ, რომელშიც მონაწილეობენ რუსეთის მოქალაქეები, როდესაც ისინი ამბობენ, რომ რუსეთს არ აქვს საქართველოს ტერიტორიების ნაწილი ოკუპირებული. აი, ამასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბროთ, თქვენ ხართ საბჭოთა ისტორიის მკვლევარი, წლების განმავლობაში არაერთი მსგავსი ნარატივი ვრცელდებოდა, არა მხოლოდ დავუშვათ ქართველებისათვის და საქართველოს მოქალაქეებისათვის, არამედ რუსეთისათვის. აი, როგორია ეს სკოლა, ასე ვთქვათ, მესიჯებისა, რომელიც წლების განმავლობაში იდება სხვადასხვა ფორმით მოსახლეობისათვის. ამ შემთხვევაში ახლა რუსულ პროპაგანდის და საინფორმაციო ომის მანქანას რაღაცა ახალი არაფერი არ გამოუგონია დიდად, გამომდინარე იქედან, რომ ეს ტექნოლოგიები რაც გასულ არსებობს და ვითარდება და იხვეწება და შემდეგ ყველა რეჟიმი, რომელიც არის მოტივირებული, რომ ამაზე ააშენოს ნაწილობრივ თავის ძალაუფლება, იყენებს მას და გარკვეულწილად თავისი ასე ვთქვათ წვლილი შეაქვს ამ მეთოდების დახვეწაში და მით უმეტეს ახლა 21 საუკუნეში ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში ამან უფრო გაცილებით ესეთი მასშტაბური და სახე მიიღო, ხო? ამ შემთხვევაში რუსული პროპაგანდის და საინფორმაციო ომის მანქანა მუშაობს ძველი გამოცდილი კლასიკური სქემებით, რაც გულისხმობს ანუ ენობრივ დონეზე ტერმინების და ცნებების ჩანაცვლება, აი თქვენ რაც ახსენეთ ეს კლასიკური მაგალითი არის, რომ ომი რაღაცნაირად რიტორიკისთვის, შიდა აუდიტორიისთვის წანგებიანი არის და ის ჩანაცვლა სპეცოპერაციით და აი ამაზე როდესაც მთელი თვეების და წლების განმავლობაში იქნება და არის გადაწყობილი სახელისუფლებო და კონტროლირებადი მედია ეს შემდეგ მუდმივად ბომბავს
მოსახლეობის კურსს და ტვინს და შემდეგ ის თავის ადგილს იკავებს და შემდგომ ანალოგიურად საკუთარი ალტერნატიული რეალობის შექმნა და აი ამ დღის წესრიგის რომ შენ დამპყრობელი კი არა ხარ, შენ ხარ განმათავისუფლებელი, შენ თავს კი არ ესმი მეზობელ მშვიდობიან სახელმწიფოებს, არა იქ არის აგრესიული რეჟიმი და შენ თავს იცავ. ის კი არა რომ შენ გაქვს პრეტენზია ვთქვათ ძველი იმპერიის აღდგენის და სხვა ხალხების დააპყრობის, არა, შენ ხარ სამიზნე მაგალითად დასავლეთის აგრესიის და მისი გაფართოების გნების და შენ უბრალოდ იძულებული ხარ თითქოს თავი დაიცვა, რომ აი თქვათ სხვა ქვეყნებში არიან ნაცისტური რეჟიმები, რომლებიც დანაშაულებს ჩადიან და შენ ამას მორალური რიტორიკით გუთავ, რომ შენ უნდა გაათავისუფლო ადამიანები ამ ტანჯვისგან. ხო, ანუ ესეთი განათლებული ასეთი მოაზროვნე ადამიანისთვის ეს ღიმილის მომგვრელი და ცხადზე-ცხადი სქემები არის მარტივი და ტრივიალური, მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როცა ეს არის უზარმაზარი ქვეყანა, უკვე კონსოლიდირებული ავტორიტარული ტოტალიტარიზმის ზღვარზე მდგომი რეჟიმი, რომელიც აკონტროლებს მედიის აბსოლუტურ უმრავლესობას, არა მხოლოდ მედიის, არამედ მთელი სახელმწიფო და საზოგადოებრივი აპარატი არის ამ ერთი პარტიის და ჯგუფის ხელში, ის მერე წლების განმავლობაში, როდესაც ესე ამუშავებს ამ საინფორმაციო ომის მანქანას და ამ პროპაგანდას შიგნით და გარეთ, შიგნით განსაკუთრებით, როდესაც აუდიტორია ბუნებრივად მის ხელშია, შემდეგ აი ეს ძალაუნებურად ისეთ ადამიანებზე წახდენს გავლენას, რომლებიც თუ სხვა გარემოში აღმოჩნდებიან და ცოტა ხნით იცხოვრებენ ამ სხვა გარემოში და სხვა ტიპის ინფორმაციულ სივრცეში აღმოჩნდებიან, სრულიად ესეთი ნორმალური მშვიდობის მოყარე მოქალაქეებად შეიძლება იქცნენ. მაგრამ ესეთი რეჟიმის და პროპაგანდის მანქანის ქვეშ ცხოვრების პირობებში ისინი არიან ესეთი ლოიალური, რუხი, მხარდამჭერი მასა, აი ამ აგრესიული ტოტალიტარული რეჟიმი შეიძლება ითქვას და მაშინაც კი რომ ეს საკუთარ თავზე შეიძლება იცნიონ ამ რეჟიმის სისასტიკე და დანაშაული, უბრალოდ არ რჩებათ რაღაცნაირი სივრცე და რაღაცა შეგრძნება იმისა, რომ აი ეს უსამართლობაა და ამიტომ არ უნდა გვიკვირდეს, როდესაც ხედავთ, რომ უბრალოდ უკეთეს კომფორტულ პირობების ილუზიით აქ გადმოდინებული რუსი მოქალაქეები სრულიად ესე დამუშავებული არიან ამ პროპაგანდით და ურჩევნიათ, რაც თავარია, უკვე ჩვევათ აქვს ჩამოყალიბებული, რომ აი რაც მათ გაუჯდა უკვე ზვალბილში და გონებაში ამ აწლევლების განმავლობაში რუსული სახელმწიფო პროპაგანდის და საინფორმაციო დეзинფორმაციული ომის მანქანის მუშაობის შედეგად, რომ ეს ხედავენ სამყაროს, რომ რუსეთი არის ყველა და ყველაფერი, ჭეშმარიტება, ყველაზე სამართლიანი სახელმწიფო, ის არის მუდმივად სხვების აგრესიის მსხვერპლი და რადგან ის კარგია, ამიტომ სულით ირგვლივ ყველას. გასაგები არის, რომ საერთოდ არც გაუგიათ და არც მიიღებენ იმ რეალობას, რაც საქართველოს აქვს რუსეთის ამ პოლიტიკიდან გამომდინარე და არც ელემენტარული ეთიკა და მორალი არ ყოფნით, რომ იმ ქვეყანაში, სადაც მოდიან, რომელიც რუსეთის აგრესიის პერმანენტული მსხვერპლია, ბოლო ათწლეულებს რო თავი დავუწყო საუკუნეების მანძილზე, რაღაცნაირად აი ამის კოლექტიურ გასხოსლებას ხსნობდნენ. არა პირიქით, არც კი ერიდებათ, რომ ეს ღიად დააფიქსირონ თავიანთი წყალებში შეხედულება და მოსაზრება, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ეს დამოუკიდებელი ქვეყნებია და ასე ვთქვათ, რუსეთი არაფერს ტვაში არ არის და ჩვენ ვართ თითქოს დამნაშავე მათ წინაშე, ხო? ანუ სრულიად ბუნებრივი და გასაგებია, რომ ამის ფონზე ისმის კითხვა, რომ რას აკეთებს ჩვენი ძვირფასი ხელისუფლება, როდესაც ესეთ მასობრივი შემოდინება ხდება მსგავსი განწყობების, შეხედულებების, შეიძლება ითქვას კოდის მქონე სხვა სახელმწიფოს მოქალაქეების, ეს სხვა სახელმწიფო არის ფაქტობრივად საომარ მდგომარეობაში ჩვენთან ბოლო ათწლეულის
დასწრებლების განმავლობაში და მისი მოქალაქეების ამხელა მასების კონცენტრაცია ხდება ჩვენს ტერიტორიაზე და ძალიან კარგად ვიცით, რას ნიშნავს რუსეთისათვის მისი მოქალაქეების სადღაც ესე ჯგუფად ყოფნა, რომ პირდაპირ კანონმდებლობაშიც უკვე შეტანილი აქვთ და ამისთვის ნიადაგი აქვს მომზადებული, რომ თუ კი რუსეთის მოქალაქეს რაიმე საფრთხე შეექმნება სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ამით ლეგიტიმაციას იქნიან, რომ მათი დაცვის საბაბით ყველანაირ ზონებზე წავიდნენ. ხო, დასაგები არის, რომ ფაქტობრივად შეფარული კოლონიზაცია ხდება დღეს საქართველოსი აი ამ გზით დემოგრაფიული ერთი მხრივ და ეკონომიკურიც, რადგან შესაბამისი ეკონომიკური ინტეგრაციაც ხდება ამ ადამიანების და ეს არ არის რაღაცა ეს ტურისტული სეზონი და ჩამოვიდა ფული და ხარჯა და წავიდა. ხო, ეს არის ესე მასობრივად გადმოგარგებული სანქციებისგან იზოლირებული რუსეთიდან, აი აქ ოაზისად მათ თავშესაფრად ქცეულ ქვეყანაში, რომ აქ მოეწყონ, აქ გამოიმუშაონ დამატებული შემოსავალი და რა თქმა უნდა ეს საქართველოსთვის კი არა, ეს ისევ რუსეთისთვის არის ამდენადაც ისინი რუსეთის მოქალაქეები არიან და საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებში არ მიუღია მონაწილეობა, ამიტომ საბანკო გზითაც, ეკონომიკური გზითაც, ტრანსპორტის, იმპორტის, ექსპორტის მხრივაც სრულიად ესეთი გახსნილი და მიბნულია მასზე. თუ კი აქამდე პრობლემა იყო ბოლო ასრების განმავლობაში, რომ საგარეო ვაჭრობის და ეკონომიკის კუთხით რუსეთზე დამოკიდებული გახადეს ნაბიჯ ქვეყანა, ეხლა უკვე შიდა კოლონიზაციაც მიმდინარეობს ეკონომიკის. ხა სწორედ შემოდინებასთან დაკავშირებით რუსეთის მოქალაქეების სადღაც გვქონდა ესეთი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ კასპიის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ჭალაში საპროტესტო აქციებს გეგმავს მოსახლეობა, რომლებიც ვარაუდობენ, რომ მათ ტერიტორიაზე უნდა აშენდეს სწორედ რუსი ბიზნესმენის მხრიდან რუსებისათვის განკუთვნილი კოტეჯები. როდესაც რუსულ პროპაგანდაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი, არც ისე დიდი ხნის წინ მოხდა ეს დაახლოებით 2 კვირის ამბავია, როდესაც რუსეთის პირველმა არხმა მთელი კვირა დღის საეთერო დრო თითქმის მთლიანად დაუთმო ფილმს სათაურით მოკლე სახელმძღვანელო იმაზე, თუ როგორაა მოწყობილი მსოფლიო და ფილმის ავტორები დოკუმენტურს უწოდებენ მას, ძირითადი შინაარსი კი რუსოფობიის, რუსეთის მტრების შესახებ არის მოყოლა, ასეთებად ფილმის ავტორები დასავლეთის ქვეყნებს განიხილავენ, აი ცოტა ხნის წინ საუბრობდი სწორედ ამასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი არის ყოველთვის მსხვერპლი, რუსეთი არის ყოველთვის მართალი, რუსეთი თავისი ჩაგრული მოქალაქეების დასაცავად აკეთებს ყველაფერს და არა სხვა ერების დაჩაგვრისათვის და ასე შემდეგ. მე მინდა დავუბრუნდეთ დღევანდელ რეალობას, ჩვენ აგვისტოს თვეში ვიმყოფებით, ეს განსაკუთრებით როდესაც მე მიმყავს დღევანდელი გადაცემა გორის მუნიციპალიტეტიდან, ალბათ ყველას ესმის, როგორი მძიმე არის ჩვენთვის ყოველთვის ეს თვე, ყველა დღე გვახსენებს იმ ემოციებს, რომლებიც ჰქონდა 2008 წლის აგვისტოს ომის დროს, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიმყოფებით გორში და ყველაზე მეტად ალბათ აი აქ უნდა იყოს თუ იქნება ასე ვთქვათ რუსოფობიური მიდგომები, ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ ხოლმე, რომ ძალიან ხშირია გზავნილები, პირდაპირ შეიძლება ითქვას, აი ჩვენს რეგიონზე მორგებული გზავნილები არის ხოლმე პროპაგანდის სახით და როგორც არ უნდა სამწუხარო იყოს, მას ამ გზავნილებს ყავს თავისი აუდიტორია და შეიძლება ეს რაოდენობა არის ძალიან მწირი ამ ადამიანებისა, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანებს ჯერათ, რომ რუსეთი არის ჩვენს მიმართ კეთილგანწყობილი მეზობელი და მხოლოდ ჩვენი დაუფიქრებლობისა თუ გაუფრთხილებელი ნაბიჯების გამო გვაქვს დღესდღეობით ცოტა დაძაბული ურთიერთობა, აქაც თავისი მიდგომა აქვს ამასთან დაკავშირებით. მე მინდა ვისაუბროთ იმაზე, რა კეთდებოდა აი გადაცემის დასკვნით ნაწილში, რომ შევაჯამოთ, რა კეთდებოდა წლების განმავლობაში იმის და მიუხედავად, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები იყო ოკუპირებული, რაც მთავარია ხელისუფლების მხრიდან, მე მესმის, რომ სამოქალაქო საზოგადოება ყველა ძალით საკუთარი ძალების ფარგლებში იყო ჩართული რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში და ეს გრძელდება ალბათ ყველაზე უფრო მძლავრად განსხვავებით იმ ჯგუფებისაგან, რომელსაც პირდაპირ ევალებათ ამ მიმართულებით მუშაობა, რა კეთდებოდა ხელისუფლებისაგან იმისათვის, რომ რუსულ პროპაგანდას არ ემუშავა საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებზე.
ან რა უნდა გაკეთებულიყო? მარტივად შეიძლება ამაზე პასუხს გაცემა, რომ 2012 წლიდან მოყოლებული ფაქტობრივად რუსული საინფორმაციო ომის მანქანის და მისი გავლენის ჯგუფების წინააღმდეგ რეალური და ქმედნამიჯები ხელისუფლებას არასოდეს არ გადაუდგამს. პირიქით, ეს პოლიტიკური პარტია, კოალიცია, შემდგომ კრისტალიზებული ფორმით უკვე ქართული ოცნება იმ განაცხადით მოვიდა ხელისუფლებაში, რომ საქართველო არ უნდა ყოფილიყო ხელისშემშელი ფაქტორი რუსეთსა და დასავლეთს შორის ურთიერთობებში. ანუ უნდა მოხსნილი იყოს საერთაშორისო თვის წესრიგიდან საქართველოს პრობლემა, რაც არის ის, რაც მანამდეც და მუდმივად დღემდე აქამდე იყო, რომ საქართველოს აქვს სურვილი, პრეტენზია და აუცილებლობა და ისტორიული პერსპექტივიდან ასე ალდებულება რომ იყოს დემოკრატიული დასავლური ტიპის დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, რაც არ ჩდება რუსეთის ინტერესებში და ამის საწინააღმდეგოდ ყველა ზომა მიიღო ბოლო წლების განმავლობაში და აი ამ ასე ვთქვათ აგრესიის ტერიტორიების წართმევის, დივერსიების, ეკონომიკური შეუწყოების და ასე შემდეგ საკითხი საერთოდ არასოდეს არ უნდა დახვედროდა რუსეთს მსოფლიო საერთაშორისო საზოგადოებასთან ურთიერთობების ფორმატებში, ხო? ანუ რეალურად შესაბამისად აქედან გამომდინარეობდა, რომ საქართველო უნდა დარჩენილიყო მარტო პირისპირ რუსეთთან და მით უმეტეს ამ განზომილებაში, რომ რაღაცა არანაირი კონფრონტაციის სიგნალი საქართველოსთან არ წასულიყო და ეს უკვე გასაგები არის და ვისაც აქამდე არ უნდოდა გაეგონა ან არ ესხმოდა უბრალოდ იძულებული არის რომ ამ შეშმარიტებას დაეთანხმოს, რომ რუსეთთან მithumetes პატარა ქვეყნის მხრიდან რაღაც არაკონფრონტაციულობაზე საუბარი არის უბრალოდ თვითლიკვიდაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ გასაგები არის ჩვენი არსებობა უკვე კონფრონტაციის ელემენტი არის რუსეთის პოლიტიკის და საგარეო ინტერესებისთვის. ანუ ამ ფონზე რა თქმა უნდა მართლ პოლიტიკურ ძალას არაფერი არ გადაუდგამს ისეთი ნაბიჯი, რაც პრობლემას შეუქმნიდა რუსეთის საგარეო დაზვერვის, საგარეო საინფორმაციო დეზინფორმაციის მანქანის მუშაობას, მისი დაფინანსებული ან შემოვლითი გზებით კონტროლზე მყოფი და მხარდაჭერილი ჯგუფების განვითარებას, გაზრდას, გაძლიერებას, ხო, ჩვენი საზოგადოებაში. ამ ჩვეულებრივ სასათბურო პირობები ჰქონდათ მათ მუდმივად შექმნილი. რამდენადაც თვითონ უკვე ცხადე არის, რომ ეს ხელისუფლებაც მენტალურად და პოლიტიკურადაც და საერთოდ არსობრივად თავისი ძალაუფლების გარანტულად ხედავს რუსეთს და საკუთარ თავს მიაკუთვნებს აი ამ რუსული ყაიდის სამყაროს. ანუ ეს მათი ასეთი აგრესიული, სრულიად უტიფარი განცხადებები, ნაბიჯები, ფაქტობრივად საქართველოს გადათრევა, ანუ როგორც ისინი არიან, ხო, ამ ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენლები ჯერ კიდევ და ხელისუფლება ქვიათ, ანუ ჩვეულებრივად რუსეთის მოკავშირე რეჟიმად და სახელმწიფოდ გაიდენტიფიცირებენ, რატომ? იმიტომ მათ ესმით, რომ რუსეთის მხარდაჭერის გარეშე, ან რუსული სივრცის ამ ფილოსოფიაზე მოწყობილი სახელმწიფოს და პოლიტიკის იქეთ მათ არანაირი შანსი არ აქვს, რომ იარსებონ და ძალაუფლება შეინარჩუნონ. დასავლური დემოკრატიული ტიპის სახელმწიფოში ასეთი მართლობითი რეჟიმის ადგილი უბრალოდ ვერ იქნება. და ამის ფონზე რა თქმა უნდა მათთვის ორმხრივად მოგებიანი იყო ეს ფორმატი რუსული გავლენის გაძლიერების, რასაც ხედავთ მხოლოდ პოლიტიკური პარტიის შიგნით სახელმწიფოს დონეზე, უკვე იმ დონეზეც კი მივიდა, რომ მაგალითად სამინისტროები რაღაცნაირად ცდილობენ, რომ რუსეთის გამაღიზიანებელი რაღაცა რიტორიკა არ ფიგურირებდეს თუნდაც გამოფენის დონეზე, სათაურშიც კი, ანუ ამის პრეცედენტები იყო და შეიძლება ვთქვათ ამისი დადასტურება ფაქტობრივად და ესე თუ აღვირახსნილი პროპაგანდა მუდმივად პირდაპირ რუსული არხებით ან მათი ღია მოკავშირეების მხრიდან, იქნება ეს ალტინფო თუ პატრიოტთა კავშირი თუ ამ შემდეგ და ასევე სრულიად კონტროლირებადი, ინფილტრირებული, დამორჩილებული მართლმადიდებელი ეკლესიის გზითაც
ხარჯზეც ხო, რომელიც არის პირდაპირ ღია სატელიტის სტრუქტურა რუსეთის და კრემლის ინტერესების. აქაც იგივე სქემა მოქმედებს, თუ იმეს უნდა თავი მოითხოვოს და აარიდოს თავი ამ მოცემულობას, კი ბატონო, შეუძლია მას ეს კომფორტი მხოლოდ საკუთარ თავში შეექმნას, როცა ამ უზარმაზარი დაჟონვის შემდეგ უშუალო სამსახურის ფაილების კონკრეტული ფაქტების დონეზე არის ამ მაღალი იერარქების უშუალო ფინანსური და ასევე აგენტურული რეალურად კავშირების შესახებ ინფორმაცია ხმოვანმა რუსულთა სამსახურებთან, რომლის წინააღმდეგ რა თქმა უნდა სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ერთი ძალაუფლების ვერტიკალის სხვადასხვა ხელი არიან, მმართველი პარტია, მთელი თავისი ფაქტობრივად ვითვისებული სახელმწიფო სტრუქტურებით, იგივე ეკლესია, ორივენი პრორუსული ორიენტაციის და მათი ინტერესების გამტარი და მათი ხელით, ასე ვთქვათ, აწყობილი და ასევე რუსეთზე მიბმული აი ეს აგრესიული ძალადობრივი დაჯგუფებები, რომლებიც ღიად პრორუსულ, ასე ვთქვათ, რიტორიკას აწარმოებენ და კონკრეტულ ნაბიჯებსაც დგამენ საქართველოს ინტერესების, ანუ ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ, დასავლეთთან ინტეგრაციის გაღრმავების წინააღმდეგ, შიდა სტაბილიზაციის, შიდა დემოკრატიული განვითარების და ჰარმონიული თანაარსებობის წინაშე ხო სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებს შორის. ანუ აი ეს მოწმულობა გვაქვს, თუმცა ხედავთ მაინც, რომ ამ ხელა რესურსის დაბანდების მიუხედავად, ამდენი წლის მუშაობის მიუხედავადაც კი, მაინც კრიტიკული უმრავლესობა მოსახლეობის მაინც საკუთარ თავს და არჩევანს ხედავს ამისაგან სხვა მხარეს, ანუ დასავლურ დემოკრატიულ მშვიდობიან ცივილიზაციაში, თუმცა ამ ეტაპზე მხოლოდ აი ეს ენერგია და მხოლოდ აი ეს განწყობა არ არის საკმარისი, რომ გადატეხოს აი ამ რეჟიმის მიერ სახელმწიფოს მითვისება და გაგრძელება იმ პოლიტიკის ომის პირობებში, რომელიც მას ადრე ჰქონდა დაწყებული, რომ ფაქტობრივად ძევლად ყავს აყვანილი სახელმწიფო და აშანტაჟებს მოკავშირეებს, რომ თუ კი მასზე რაიმე ზეწოლა იქნება მოთხოვნით, რომ გადემოკრატიულდეს, გაითვალისწინოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის მოთხოვნა და განწყობა, ასევე დათმოს ხელისუფლება, იმიტომ რომ უკვე ცხადზე-ცხადი არის, რომ ესეც მითვისებული არის არჩევნების მასობრივი მანიპულირების, ანუ მოსახლეობის ნების შეზღუდვის და მართვის კუთხით, ხო? ანუ ამის წინ ისინი ღიად გაავრცელებენ აი ამ მესიჯებს, რომ უფრო აქტიურად გახდებიან ღიად პრორუსულები, თუმცა ეს ვისი მომტანია მათთვის და რა სტაბილურობის ელემენტს ხედავენ იზოლირებული და ძალიან მძიმე მდგომარეობაში მყოფი რუსეთის პირობებში რთული სათქმელია, თუმცა გასაგები არის, რომ ფაქტობრივად მათ დიდი არჩევანი არ აქვს, ან ამ მოცემულობაში შეინარჩუნებენ ძალაუფლებას, ან უბრალოდ ვერაფრით ვერ იარსებებენ განსხვავებულ უკეთეს დასავლურ ალტერნატივაში. ამიტომ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ყველანაირი რესურსი გამოიყენონ და ყველა ნაბიჯზე წამსვლელი არიან, განსხვავებით საზოგადოების უმრავლესობისგან, რომელსაც არ უნდა დესტაბილიზაცია, არ უნდა მკვეთრი მოქმედებები, არ უნდა თუნდაც ელემენტარულ დონეზე დაძაბულობა და დაპირისპირება და რაღაცა ძალადობრივი სცენარი შიგნით და ეს უნარჩუნებს, შეიძლება ითქვას, ჯერჯერობით ხელისუფლებას, იმ ილუზიას და იმ მოცემულობას, რომ ის ჯერ კიდევ მართავს თითქოს ქვეყანას, თუმცა გასაგები არის, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერი უფრო კრიტიკული გამოხმისვა შეიძლება მიდიოდეს საბედნიეროდ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ირაკლი იმისათვის რომ გადაცემაში მიიღო მონაწილეობა ჩვენ არაერთხელ გვინახია სწორედ რუსულ პროპაგანდისტულ არხებზე მათ შორის საქართველოს დამაკნინებელი გადაცემები გაკეთებული ერთ-ერთი გვახსოვს ალბათ ყოველას როდესაც საქართველოს დროშაზე დადიოდნენ მე ვფიქრობ რომ ყველამ თავისი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა სწორედ აი ამ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში მათ შორის ხელისუფლებამ სამოქალაქო საზოგადოებამ მედიამ და თვითონმა მოქალაქემ ამ ქვეყნისა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და გემშვიდობები ნახვამდის.